არის შესაძლებლობა? და საქმე ხო? არაფერი ა? ტაბულას ჟურნალისტებს რესტორანში დაგვესხნენ თავს, იმის გამო რომ ვიყავით ტაბულას ჟურნალისტები, ჟურნალისტური საქმიანობისთვის დაგვესხნენ თავს, მოგვაყენეს ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა, იყვნენ სამნი და მათ თავდასხმა უშუალოდ თვითონ ამბობდნენ, რომ ჩვენ არ გვქონდა რაღაცა თურმე რესტორანში დაჯდომის უფლება და გარეთ გამოსვლის უფლება, იმის გამო რომ ვიყავით ტაბულას ჟურნალისტები. დაამტვრიეს ინვენტარი, თეფშები, დალეწეს, მაგიდები დალეწეს, ისროდნენ ჩვენი მიმართულებით თეფშებს და ინვენტარს და ყველაფერს. ისინი გაიქცნენ პატრულის მოსვლამდე გაიქცნენ ისინი, მიიმალნენ შემთხვევის ადგილიდან და არ გამოჩენილან. თავდასხმა მოხდა ჩვენი ჟურნალისტური საქმიანობით უკმაყოფილების ნიადაგზე, მოვიდნენ ეს ადამიანები, სამი ბიჭი იყო, ამბობდნენ რომ ჩვენ ვართ ტაბულას თანამშრომლები, რუპორები, ეკლესიას ვებრძვით ასე შემდეგ, მთელი მათი აგრესია, განაპირობა ამან ჩვენმა ჟურნალისტურმა საქმიანობამ და მოტივიც ეს იყო. ჩვენი ტელეკომპანია, რომელიც ცდილობს იყოს მოწოდების სიმაღლეზე, გააშუქოს ეთიკურად ყველაფერი, მიუდგეს კრიტიკულად ყველა რა ინსტიტუტს, არის აი ამის გამო თავდასხმის ობიექტი. ბუნებრივია, ვერც ერთი მოძალადე ვერ შეძლებს ტელეკომპანია ტაბულას შეცვალოს, ტელეკომპანია ტაბულამ შეცვალოს თავისი პრინციპები.